სამხატვრო აკადემიის გადარჩენისთვის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. შეთანხმება უნიკალური შენობის რეაბილიტაციისთვის სახსრების მოპოვებას ითვალისწინებს. აღმოსავლური სტილის მხატვრობის და კედლის ორნამენტების აღსადგენად კულტურის სამინისტრო საქართველოში ოსტატებს ირანიდან ჩამოიყვანს. შესანიშნავი თვითონ არის არქიტექტურა, მერე მოხატულობა, რა ვიცი, ყველაფერი ეგ არის უნიკალური, ეგ არის ყაჯართა დინასტიის პერიოდის ოსტატების ნამოღვაწარი. სულ არის რამდენიმე საქართველოში თიძე ჩამოსაცვლელი. მე ყოფილმა ელჩმა ირანის მითხრა, რომ ჩვენ ამისტანა შენობა როგორც აკადემია მთელს ირანშიც ალბათ თითო ოროლა თუ გვაქვს. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ აი ეს მემორანდუმი იქნება სწორედ დასაბამი იმისა, რომ ის რაც არის ნამდვილად ძალიან სერიოზული და კულტურული მემკვიდრეობა, რომელიც სახელმწიფოს დიდი ღირებულება არის, მე ვფიქრობ, რომ ალბათ სწორედ დარდება ის მომენტი, როდესაც სახელმწიფო ჩათვლის საჭიროთ, რომ აი ასეთ კულტურულ მემკვიდრეობას ჭირდება შენახვა, ჭირდება აღორძინება. მონაწილეობის მიღება შეუძლია ნებისმიერ მსურველს, ეს არ იქნება მარტო ვთქვათ, წამყვანი ბიზნესმენები თუ სახელმწიფო სტრუქტურები, ნებისმიერ მოქალაქეს, იგივე სტუდენტებს შეუძლიათ ამაში ნებისმიერი თანხის შემოწირულობის გაკეთება.